თავისუფალ უნივერსიტეტში ესეების კონკურსის მონაწილეები დააჯილდოვეს. პირველი ადგილის მფლობელი სალომე გოზალიშვილი გახდა. გამარჯვებულებს შესაბამისი სერტიფიკატებთან ერთად თავისუფალი უნივერსიტეტისა და საინვესტიციო კომპანია ვანო და კომპანიის მიერ დაწესებული პრიზებიც დაურიგეს. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა და ეკონომისტთა ასოციაციის მიერ გამოცხადებული კონკურსში თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები, ასევე სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები მონაწილეობდნენ. კონკურსი სულ ორ ტურად მიმდინარეობდა. პირველ ტურში სტუდენტებს ნაშრომი უნდა დაეწერათ თემაზე თანამედროვე საქართველოს რეფორმატორი. მეორე ტურში კი სახელმწიფოსა და მის ფუნქციებზე უნდა ემსჯელათ. კონკურსი მიზნული იყო რონალდარი განსიობრისადმი. Თემა იყო პირველი ეტაპისა რაზღაირებისა და რონალდარი განის საქართველოში და მეორე ეტაპისა სახელმწიფო და ეკონომიკა. Და გამარჯვა სალომე გოზალიშვილმა. Ძალიან სასიამოვნოა, რომ მისი ნაშრომი პირველ ტურზეც გამორჩეული იყო, მეორე ტურზეც და ყველას მოულოცავ ამაში მონაწილეობას და იმედია, რომ ეს ტრადიცია გაგრძელდება. გამიმარჯვე თემა ორ თემაში, ასე ვთქვათ, რონალდ რეიგანი, როგორც თანამედროვე საქართველოს რეფორმატორი იყო პირველი თემა და მეორე ტურზე უკვე წარმოადგინა თემა სახელმწიფო და მისი ფუნქციები. საკმაოდ საინტერესო იყო და ძალიან მიხარია, რომ პირველ ადგილზე გავედი.